ერთი სფერო. Რუსეთს ლაპარაკობთ პოლიტიკაზე და ეს კალაძე იქნება თუ პრემიერ-მინისტრი იქნება თუ სხვა ხელისუფლება იქნება, ამას არავითარი მნიშვნელობა პოლიტიკური ნების გარეშე ვერცერთი დარგში ვერავითარი რეფორმა ვერ განხორციელდება. მე ვწუხვარ, რომ ამ ხელისუფლების დროს რეფორმა სპორტში და ოლიმპიურ მოძრაობაში არ და ვერ ხორციელდება, მე ამაზე სტატიებიც გამოვაქვეყნე, რატომ და ვერ ხორციელდება. თუმცა აქ მე მარტო პოლიტიკოსებს არ დავაბრალებ, პოლიტიკური ნება როგორც აღნიშნეს, უმნიშვნელოვანესია, უცილებელი იქნება, აი ეს ოჯახი დიდი თუ შეიქმნება, ოლიმპიური მოძრაობა და სპორტი, ამათგან უნდა იყოს მოთხოვნა.